დიდება უფალს, დი სამებას მამა ძესა და სულიწმინდას. ჩვენ ვიმყოფებით სვეტი ცხოველში. გილოცავთ შობასაც, ეს ხატი იქნა შობას უფლის სახელით და მადლით ჩათქმული მქონდა უფლის წინაშე და 77 სათი ვაკეთებდი, უფლის ხელია შიგნით. და ეს მისალოცი ხატი მოილოცებს მთელ ქვეყანას და 100 ხატამდე უფალმა და დიდი მადლიანია, ყველა მიცნობს, მე ავთვისებიანი სიმსივნე მაქვს, 3 წელი ვიწექი და გამოვჯამთელდი. დღეს გილოცავთ ამაღლების დღეს, შობით ჩვენ უნდა ვიშვათ უფალში და ასევე ჩვენ უნდა ავდგეთ, ავმაღლდეთ უფალში, დავიცვათ ჩვენი მამული სამშობლო, სვეტი ცხოველია. საყრდენი ბოძი დედამისისა, ჩვენი ქვეყნის საყრდენი ბოძია. ჩვენ თვითონ სიტყვა გვეუბნება სვეტი ცხოვრობას. ცხოვრობა ჩვენი ცხოვრება უფლის მადლით მოცემული დიდება დიდ სამებას მამაძესა და სულიწმინდას. თუ მოვეგებით გონს გვეშველება. ეხლა მთები ველები იქცევა და უფალს ლაძღავ. ესო უფალმა დაგვსაჯაო, ეს ტყვილია უფალს უნდა ჩვენი სიკეთე და მადლი. ნუ იქნებით მაწყეველი უფლისა, ისეც ზოგი დასაწყეველი ქვია, გონს მოყვიდეთ. სიკეთე და მადლი ლოცვა ზე ილოცოთ უმადლოთ უფალს, უფალმა შემაქმნევინა ეს ხატი და 100 ხელნაკეთი ხატი გამოვჯამთელდი და ყველას მოგცეთ ჯანმრთელობა, გონება და უფლის მადლი. დალოცვილი იყავით დიდი მადლით, ძალით, უფლის ნებით. მოვეგებით გონს გვეშველება ან და წავგლეკავს მახმადი. და ნუ იქნებით მონები გამოიღვიძეთ, ჩვენ გვიშველის მხოლოდ კალაძე, მალაძე, ნაცები, ოცნება, ეძიკისტები, ეს ტყვილია. დღეს ვინც ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს, იმას უნდა ფული გაღატაკება და ჩვენი ხელისუფლება უფალი დიდება დიდ სამებას მამა ძესა და სულიწმინდას. ამენ. დალოცვილი იყავით უფლისგან თომა.